როგორც უკვე ყველამ ვიცით, საქართველოს წარადგენს ევროვიზიაზე მარიამ შენგელია. მას უსურვებ ძალიან დიდ წარმატებას, ძალიან ლამაზ და ძალიან ნიჭიერ გოგოს და მარიამ აქედანაც ძალიან დიდი მადლობა იმ დღისთვის, როდესაც ძალიან ჭირდებოდა პოზიტივი, ზუსტად იმ წამს გამოჩნდი და ამისათვის ძალიან დიდ მადლობას გიხდი. ახლა გადავიდეთ იმ თემაზე, რისთვისაც შეგკრიბეთ. უცხოელი ინფლუენსერების ძალიან დიდი ნაწილი მარიამს მოიხსენიებს როგორც ბოლო ადგილზე მყოფ კონკურსანტს, რაც ძალიან რთული მოსასმენია და ძალიან არასასიამოვნო საყურებელია, მაგრამ ამაზე მეტად საყურებელი და მოსასმენია ქართველების პოზიცია, რომლებიც არს უკრავენ უცხოელებს, რომ ხო აბა ეს ვინ არის და ამას ვის უშვებთ და ქართული შრიფტით უწერენ მარიამს ძალიან ცუდ კომენტარებს იმ ვიდეოების ქვეშ, რომლებსაც უხვად გვიძღვნიან უცხოელი ინფლუენსერები. რას გავხარ, რა ხმა გაქვს, ამას ვის უშვებთ, საქართველოს სირცხვილო, ერის სირცხვილო, ჩავქოლოთ, ამას ვქნათ, იმას ვქნათ, არის ძალიან დიდი სირცხვილი ამხელა ბულინგი ადამიანის მიმართ ჩვენი დავიცვათ ნებისმიერ უცხოელთან ჩვენი და არავის არ მივცეთ უფლება რომ რაღაც აგდებულად მოიხსენიონ ქართველი კონკურსანტი და მაინც უნდა ვთქვა არ შემიძლია ამას გვერდს ვერ აუვლი თუ მარიამი მისი ნიჭის წყალობით მოხვდა იქ სადაც მიემგზავრება ძალიან დიდ წარმატებას უსურვებ ძალიან დიდ იმიტომ რომ საქართველოს სახელი მიაქვს მაგრამ როგორც ამბობენ თუ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ მიდის რომ ოცნების მხარდამჭერია და ამან გადაწონა ყველა კონკურსანტის ნამღერი და ეს იყო პრიორიტეტი მაშინ რა თქმა უნდა ძალიან მეტკინება გული ძალიან დამწყდება გული და ძალიან დიდი სირცხვილი იქნება მაგრამ ვიმედოვნებ რომ ეს ასე არ არის წარმატებები